დოლარში ეკონომიკა დღეს უფრო ნაკლებია ვიდრე 2012 წელს. Და თუ მეტყვით, რატომ ანგარიშობ დოლარში, მაშინ გეტყვით მსყიდველობით უნარიანობის პარიტეტიდან. აბა ნახეთ საავადმყოფო ფონდის დაასრულებინეთ. საქართველოში 2000 წელს ყველაზე ობიექტური შეფასებით მსყიდველობით უნარიანობის პარიტეტი საქართველოს ეკონომიკა ანუ მის მთლიანი შიდა პროდუქტი იყო 30.7 მილიარდი. 2017 წელს არის 29.7. ჩაიხედეთ საავადმყოფო ფონდში. 4.6% იყო საშუალო ზრდა. 5 წელწადში გაიზარდა 9 მილიარდით. ზუსტად 9 მილიარდით გაიზარდა 2012-თან შედარებით ვალი საქართველოში. ვალის ზდის ტოლფასია 9 წელწადში მშპ-ს და. აი ეს მოგვიტანა ამ არაფორმალურ. გმადლობთ, ქალბატონი თინა ბოგო.